Bacı Ahalaya, onda icde sihir. İyi, bral bebe bit, rabral bebe bit. Rabral bebe bit, sari siz. Daba timore bulu, arz gırda misi sihir şi dat olu. Jobiye gağın tavisu. Mas, real urat, rasa az, gafete bulu, rasa şimdi bebe bit sağ, gafete bulu. Biz bral bebe bit, faktu urat, ben visus, arca uka ne bit. E sori ya, sari, kadre bir ama sabra lebe. Ჩემი აზრით უდანაშაულია. ალბათ უდანაშაული ქონდა რა და არ დაიჭირეს და რა და გამოუშვა. ჩემი აზრით მე არ გამაჩნდა, იმიტომ მე მასაკებს აღარ ვიცნობდა, მე როგორ შემიძლია რომ გამოვიტა გამოუტანო კაც გამაჩი განაჩი. სამართლოს რენდოდი, უბედის. Მე პროფესიით იურისტი არა ვარ და ამის შეფასება არ მაქვს, მაგრამ არც ერთ ადამიანს არ ვისრულებ საპრობილეში. ჩემთვის წარსულში მთავრობას არ მოუძია 10 და 15 წელი, მაგრამ ვიგემე ის მწარე ხვედრი, რომელიც იმ ხელისუფლების დროს იყო, მაგალითად ჩემთვის ასლარიანი დაჯარიმებები 5-ჯერ, 6-ჯერ, დაკავება 2 დღით, 3 დღით და ასე, რომ მე მომხრევარ ყველა პატიმარი იყო თავის მხარეს. Moğuşlu ne kadar da maladiyaz basamadlı kamuoyutana kayırsa da bilmiyorum. Bu çok iyi. Danaşavlu yarar.